პოლიტიკური პარტიები წინასაარჩევნო რეკლამების ბანერებზე განთავსებისთვის ემზადებიან. თვითმმართველობის ადგილობრივმა ორგანოებმა საქართველოს რამდენიმე ქალაქში გამოყვეს სტენდები, რომელზეც პარტიათა რეკლამები უნდა განთავსდეს. თუმცა ოპოზიციურ პარტიებს უკვე შეექმნათ პრობლემები ბანერებზე რეკლამების განთავსებაზე. კერძო კომპანიები მათ უარს ეუბნებიან იმ მოტივით, რომ ბანერები უკვე დაკავებულია. ფოთში ბანერებზე რეკლამის განთავსებაზე ქართულ ოცნებას უარი იმ მოტივით უთხრეს, რომ ბანერი სხვა შემკვეთის მიერ იყო დაკავებული. ზუგდიდში თვითმმართველობამ ქართულ ოცნებას მხოლოდ 6 ბანერი გამოუყო. კოალიციის ლიდერები აცხადებენ, რომ ხელისუფლება სარეკლამო ბანერების მონოპოლიზაციას ახდენს. სასაცილოა ის, რომ ესეთი ადგილი გამოიყო ზუგდიდის რაიონში მხოლოდ 6 ადგილი. აბსოლუტურად არ მოიცავს ეს ადგილები მთელს რაიონს. ამასთანავე ესე იგი არ არის კაფიოდ და ზუსტად გაწერილი თუ ვის რა ადგილი დაეთმობა, ანუ რამდენად იქნება პარიტეტი დაცული. ნაციონალების საარჩევნო კომპანიის თანაბარ პირობებში წარმართვის მნიშვნელობაზე საუბრობენ. თუმცა თითქმის ყველა ბანერზე დედაქალაქში მხოლოდ მათი რეკლამებია განთავსებული. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რეკლამა საბურთალოზე, მერის მიმდებარე ტერიტორიაზე. იმავე პოლიტიკური პარტიის სარეკლამო ბანერი რამდენიმე მეტრში. ნაციონალების კიდევ ერთი რეკლამა უკვე სანაპიროზე, ბარათაშვილის ხიდზე, ორთა ჭალაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ გავიმარჯვოთ სამართლიან არჩევნებში, თავისუფალ არჩევნებში, სადაც ყველა პოლიტიკურ ძალას აქვს თანაბარი შესაძლებლობა. ახალი მემარჯვენეები ამბობენ, რომ ქუჩის რეკლამაზე ზრუნვა ჯერ არ დაუწყიათ, თუმცა დარწმუნებულები არიან, რომ მართველი გუნდი წელსაც, ისევე როგორც წინა არჩევნების დროს, უპირატესობით ისარგებლებს. ხელისუფლებას ბევრად დიდი უპირატესობა აქვს იმით, რომ მას უამრავი რაოდენობით ბანერებია გამოკიდებული, პრაქტიკულად შეუძლებელია ოპოზიციური პარტიებისთვის ბანერის შეძენა და გამოყენება, იმიტომ რომ მათ აქვს ეს დაჯაშნული და გაკეთებული და როგორც გითხარით, ადგილები ძალიან მცირეა იმისთვის, რომ ყველას ეყოს. ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების იურისტის განმარტებით ბანერებზე პოლიტიკური პარტიების რეკლამების განთავსებაზე ბალანსი ადგილობრივმა თვითმმართველობის ორგანოებმა უნდა აკონტროლონ. ანონის მიხედვით, ადგილობრივმა თვითმმართველობამ უნდა უზრუნველყონ ის, რომ მათ მიერ გამოქვეყნებულ სტენდებზე უნდა ხდებოდეს თანაბრად გამოკვრა საარჩევნო სუბიექტების სააგიტაციო მასალის. შესაბამისად, თუ ეს დისპროპორცია დარღვეულია, ეს დისპროპორცია არსებობს, ადგილობრივმა თვითმმართველობამ უნდა უზრუნველყონ მათი ბალანსის დაცვა. ქუჩაში გაკრული პოლიტიკური რეკლამის განზრახ დაზიანების შემთხვევაში რიგითი მოქალაქე 1000-ით, თანამდებობის პირი კი 2000 ლარით დაჯარიმდება.